ვიციეთ თქვენი სამუშაო გამოცდილება, რომელიც მართლა ძალიან ორიგინალური და განსხვავებული არის და პიროვნული გარკვეულწილად თავგანწირვის ზღვარზე გადის, იმიტომ რომ იმდენ რთულ პროფესიებში ცადე თქვენ ბედი და ისეთ საქმეები გიკეთებიათ, რომელსაც ვახსენებთ, რომელსაც მარტო ზოგადად რაიმე პროფესიის სადმე ინტერესი ვერ განაპირობებს. მაგალითისათვის პალიატიური მკურნალობის სივრცეში თქვენი მუშაობა თავისთავად ცხადია სხვა ტიპის მოტივაციას მოითხოვს. ამ თემას მიუბრუნდებით და მათ შორის თქვენს მომავალ ფსიქოლოგობასაც. Magram uku ai pirul shekitkhvaze pasukhshi tken akhsenet ori mishnolovani sitqva romelis ukavshirdeba chven shemdgom temas rastan mimartebashi gulakhtili saubarits rtuli ikneboda nebismieri adamianistvis matchoris iseti zlieri adamianisa da pirovnebistvis rogorits tken khart chemi azrit es ukavshirdeba იმ მნიშვნელოვან მოვლენებს, რომლის მომსწრეც არის საქართველო ბოლო სამი თვის განმავლობაში, უკავშირდება მესამე პრეზიდენტის დაბრუნებას საქართველოში, მის საპატიმროში აღმოჩენას, ეს შემდეგ შემდგომში მის 50-დღიან შიმშილობას და პროცესს, რომელიც ახლაც გრძელდება. თავისთავად ცხადია, ეს არის ქართული პოლიტიკური დრამის ნაწილი, ეს არის საქართველოს მესამე პრეზიდენტის ძალიან რთული პოლიტიკური გზის დრამატულობის გამოხატულებაც, მაგრამ ამავე დროს ეს უკავშირდება თქვენს პირად ურთიერთობებს. Მე წავიკითხე თქვენი რეაქცია ინტერნეტით გავრცელებულ, სოციალურ ქსელებით გავრცელებულ ვიდეოზე, სადაც ბატონი მიხეილი ახალი პარტნიორული ურთიერთობის შესახებ აკეთებდა საზოგადოებისთვის განცხადებას. ვიცი, რომ ეს თქვენთვის მოულოდნელი იყო. Ამიტომ პირველი, რა თქმა უნდა, რასაც გთხოვთ, შეაფასეთ, გითხარით, როგორ იყო ეს თქვენი რეაქცია პირველი, გარკვეული პერიოდი გავიდა ამის შემდეგ, ახლა როგორ უყურებთ ამ მოვლენას, როგორ გაიგეთ ეს ყველაფერი, გვიანბეთ ამ ნაწილზე თქვენი ცხოვრების. Კი, ეს 1 ოქტომბერი 2021 წელი ადვილად, იოლად არ დამავიწყდება ნამდვილად, დაიწყო ნიკოლოზის შემოსვლა ჩემს საძინებელში და მაჩვენა მიშას ფეისბუქზე გამოქვეყნებული დილამშვიდობისა საქართველოა ის ტექსტი. Რა თქმა უნდა, ძალიან გახარებულები ვიყავით ყველა. Და ნუ რასაზე მოგანცხობაც კი ხო, მითუმეტეს როცა ბათუმში მისი ყოფნის დროს გადაღებული კადრები გავრცელდა და მე და ნიკოლოზი დარწმუნებული ვიყავით, რომ ეს ნამდვილად აქ არის. Თქვენ ეჭვი არ გეპარებოდათ, რომ ის უკვე საქართველოში? Არანაირად. ასეთ რაღაცას აპირებდა, ეს რა თქმა უნდა, არა მარტო ჩვენ ვიცოდით, თელ საზოგადოება იცოდა ხო ამის შესახებ. თუმცა იცოდით რამე ამაზე უფრო მეტი? არა, უფრო მეტი ნამდვილად არ ვიცოდი. Და როცა, რა ვიცი, მთელი დღის განმავლობაში ღელავდით პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიცოდით, რომ აპირებდნენ მის დაჭერას, ეძებდნენ აშკარად, ხო, ამოწმებდნენ ბათუმში სადი ხო, რაღაც კამერებს ამოწმებდნენ და ასე შემდეგ. ანუ ღელავდით, რომ ვაიმე, რა იქნება, როგორ იქნება, სად არის და მე ასეთი სტაბილიზება მქონდა, რომ ხო, ახლა ბათუმი, მე აუცილებლად თავის ვენახში ამოყოფს დასვლებს კი და მე იქიდან მოგვესალმება. ყვარელში. ხო, ყვარელში. ალბათ დაგეგმავდა, ალბათ, მაგრამ იქამდე არ მისულა საქმე და რა თქმა უნდა, ხალხი გწერდა და ჩვენს პასუხობდით, რომ კი, ჩამოვიდა ჰოლანდიიდანაც, სხვა ქვეყნებიდანაც მწერდნენ, რომ მართალია, მართალია და კიო. Da, საღამოს უკვე როცა საუბარი იყო იმაზე, დაჭერილი ხავთ თუ არა, ხო, რაღაც არ იცოდნენ სად იყო, ხო, ამბობდნენ დაჭერილია, მაგრამ არ აჩვენებდნენ. ხო, და მაშინ რა თქმა უნდა, ნერვიულობდით და ზუსტად იმ დროს, როცა უკვე დადასტურდა, რომ აღვანილია და ჩვენც ნახეთ, რომ მომხიმარე მიშიშები და რუსთავში იყო, ხო, მაშინ, ალბათ. ხო, მაშინ ზუსტად გავრცელდა სხვა ვიდეოც.
და ამის შესახებ გავიგე ნიკოლოზის განისევ ვიხავი დერეფანში და მაჩვენა თავისი მობილური და მითხრა რომ დედა რაღაც რუსულადაც არის აქ და იქნებ დამეხმარე გადაიტარგნე და ერთად უყურეთ ეს ვიდეო. Ეს იყო შოკი ნამდვილად ნიკოლოზისთვის, ჩემთვის. Სამი წუთი გრძელდებოდა სამივე ენაზე, სამჯერ ზედიზედ მოვისმინეთ, მაგრამ მაინც ამჯერ და რაღაცნაირად. Უბრალოდ არ არსებობს, აი ასეთი სტაბილიზება მქონდა. Ფსიქოლოგიაში ამას უარყოფით ფასას ეძახიან, ხო? ეს არის რაღაც თავდაცვის მექანიზმი, უფრო სწორად დაცვითი მექანიზმი არის ეს, რომ ვერ, როგორ თქვა, ვერ უყურებ თვალებში რეალობას, რაღაც არ გინდა აღიარო, იმიტომ რომ ეს არის დარტყმა, ხო? რაღაც ეგოს შეტევა არის და მე ჩაერთვება ეს არაცნობიერი პროცესია. ჩაერთვება ეს რეაქციას არის უარყოფა. პირველი ფაზა ეს იყო, რომ არა, არ არსებობს ეს, ალბათ არ არის ეს ნამთვილი ან რაღაც, ანუ სხვებიც ასე ფიქრობდნენ, ხო? ამაზე იყო თელი განხილვები. მაგრამ ნუ მერე მივხვდი, რომ ეს მართლა მიშა იყო, მართლა აშკარად ემშვიდობებოდა წარსულს, ხო? მადლობები გვიხადა. და მერე უკვე მომიცევდა რაღაცნაირად ამისი აღიარება, რომ რაღაცები რადიკალურად შეიცვალა და მე ამის შესახებ არ ვიცოდი და ძალიან მიუღებელი იყო პლუს გიორგი ფორმა, ანუ მთელი ქვეყნის წინაშე, არა მარტო საქართველოს, ძალიან ბევრი ადამიანი ამას ეს ნახა და უდროულიც იყო ძალიან, იმიტომ რომ ყველა იყო გადართული მიშას დაკავებაზე, მიშას გამბედაობაზე რო ჩამოვიდა, ხო? და უცბად რაღაცა პირად სფეროში ვიდეო. და ერთი რაღაც კომენტარებიც რო იყო, ხო, Facebook-ში, რა თქმა უნდა და ერთი გამაცინა კიდევაც იმ დღესვე. ერთი კომენტარი ასეთი იყო, ნუ ამ მთელი დღის მოვლენების მერე, რომ ხალხი უკვე აღარ იცოდა, ხო, რა ექნა და სად ნახა ახალი ამბები და უბრალოდ ერთი წერს, რომ ბატონო პრეზიდენტო, ეხლა შეიძლება დავიძინო. ხო და ეს მართლა იყო ერთ დღეში და ხო, ერთ დღეში რომ ეს ამისი რა ამისი დრო იყო, ხო, ახლა პირად ის, ნუ უბრალოდ დიდი ის იყო გაურკვეველობა, დაბნეულობა უფრო, რომ რატომ, რა, როგორ მე დაიწყო ჩემთვის ძალიან რთული პერიოდი. აღარ მინდოდა ამბების ხურება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რეაქცია იყო ზუსტად ამ პირად ვიდეოზე. და ეს არის უკვე მეორე დაცვითი მექანიზმი, რომელიც, ასე ვთქვათ, ამახინჯებს რეალობას, ხო? რომ რეალობა არ შეხედო თვალებში. ეს არის იზოლაცია. ანუ ემოციას ამოიღებ იმ ტკივნეული საკითხიდან. ესე იგი, მე კი ვიგებდი, რა ხდებოდა ედვარდის მეშვეობით, ის მწერდა ან მელაპარაკებოდა ჰოლანდიიდან, რომ აი ეს მოხდა, ეხლა ეს მოხდა, მაგრამ მარტო შრალი ფაქტები. იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მტკივნეული იყო ამისი აზრი, მე ამისი განხილვა, მე რაღაც დაცინვა, მე რაღაც შეცოდება და არ მინდოდა, ეს ძალიან მტკივნეული იყო. ანუ ეს იყო რაღაც იზოლაციის პერიოდი და კიდე ერთი, სულ სამი, ასე ვთქვათ, დაცვითი მექანიზმი მქონდა. მესამე იყო, ამას ქვია პროექცია. ანუ როცა, ნუ როგორ თქვა,
me ravici metki es mishas brali ar ari es ragatsa sxvisi bralia ragatsa maizula ragatsa ftilobdi rom es agresiis an gu datsvetilebis obiekti ar khopiliqo misha esats ixo chemi ragats reaktsia moklet es sami reaktsia mkonda mokle droshi da saertot es chansaghi adamianis ჩვეულებრივი ბუნებრივი რეაქცია ეს ასეც უნდა იყოს მაგრამ ეს ძალიან დიდხანს არ უნდა გაგრძელდეს. Ну, 10 დღე ჰოლანდიაში ვიხავი მამასთან, ედუარდთან, ედუარდი თვითონაც ჩამოვიდა რამდენიმეჯერ, მაგრამ ძირითადად აქ ვარ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი სახლი, ჩემი გარემო, აქ ყველაზე კარგად გვზნობ თავს, ყველაზე შინაურულად, ასე თქვა.